შენ გეზმანება გვაჰანი და ძველი ვარძია, სამსარი კლდეში შეხიზნული ედივით წუნდა, შოთას აკვანი მადლიანი, ვინაც არ წია, ვინაც ჯვარცმული იყო მარად და არ შედრწუნდა. შენ გეზმანება გარუჯული სამცხის სერები, მუნჯი მოწამე წარსულისა, მდუმარე მტკვარი, ცის კაბადონზე სპილენძის და ტყვიის ფერები, კუმურდოს თაღი დაღარული და ზარზმის ზარი. შენ გეზმანება ოლთისი და მდუმარე ბანა, იშხანი ოშკი, მარხალი და წმინდა ხახული, ვინაც ხილვები წარსულისა ცრემლებით ბანა, ჟამთა სიავით დასეტყვილი და ჭირნახული. ხანძთის უდაბნო მუნ მლოცველი წმინდა მამები, ცისკარზე წმინდა გარდამოხსნის გადმოსვენება, მონასტრის ვაზი, მზით ძალუმად ნათა მამები და ღაპებში გარდასულთა ძმათა ხსენება. აქ თითქოს ქვებიც ჩაკირულან ცრემლის დუღაბით, დანისლულ ქედებს დასტყობია ცევდის ხაზები, მოსჩანს ხერთვისი სალ კლდეებთან შენადუხრები და საფლავებზე გახლართულან უსურ ვაზები. თმოგს მკერდ დალეწილს და ფრქვევია სხივთა თინათი, სეფე გოდოლზე გადმომდგარა სარგის თმოგველი, გასცქერის ზეცას მარადიულ მზისა თინათინს, მთელ მხილველი მზერამისი მზეობს მოგბური, ვარძიის ცაზე შარავანდნი ბევრად ასწობენ, დიდი თამარი და ჩოქილა ღვთისმშობლის ხატთან, დღეს მხედრობანი ზეციურნი მასთან დასობენ, ღვთიუკურთხეული ლიტანია ცისკრამდე გასტანს, ევლო გზალოსი, შავთელი და დიდი რუსთველი, თანამლოცველნი დედოფლისა სთხოვენ განგებას, ქართველთა ლაშქრის გამარჯვებას, მტერთა მოსვრელის, ქართული მოდგმის საუკუნოდ არ გადაგებას. ისმის ყიჟინა სამცხის სპათა თავგანწირული, დღეს შეიმუსრა საქართველოს დუშმანი მტერი, ისმის გალობა, ისმის ჟამნი, ჰანგი გმირული და საქართველოს აღზევებას ზეიმობს ერი. გარდასულ ჟამისა მხილვებით მარად ნეტარი, მტკიცე ნაბიჯით მომავლისკენ მიიკვლევ შარას, წმინდა გიორგი საქართველოს ნათლის მხედარი, ფერის ცვალების მაღალ მთაზე დაკიდგამს კარავს.